როგორც ახლა ჩვენ ვიმყოფებით უშუალოდ სამეფო რეზიდენციასთან, იმერეთის მეფის სამეფო რეზიდენციასთან. ეს არის ჭადარი, ჭადრის ცნობილი ხე, რომელზეც ამბობენ, რომ თელავის ცნობილი ჭადრის ხესთან შედარებით კიდევ უფრო ძველი არის და ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი არის ქუთაისისთვის. ასევე ეს არის ჩვენი ფუნიკულიორი ქუთაისის საბაგირო გზა, რომელზეც ძალიან ბევრი და კარგი საინტერესო ისტორიებია დაკავშირებული. ადგილობრივებისაც საკმაოდ საინტერესო არის ამ საბაგირო გზით სარგებლობა, ასევე ტურისტებისათვისაც არის საკმაოდ ხელმისაწვდომი ბილეთის ღირებულება განსხვავებით თბილისისა და ბათუმისგან.